მე გახლავართ გიორგი სააკაძის შთამომავალი. როგორც უთხარი, ძაღლო დაუძახე და ეგრევე დაიღუნა და ოთხ ფეხზე წავიდა. ბატარეა მივაშუქე, რომ ნახე, რომ ადამიანი იყო ოთხ ფეხზე. ორი ძაღლი მისდევდა და თან ნოკია ტელეფონი ურეკავდა. ძალიან დიდი მადლობა სახელმწიფოს, რომ ჩამოიყვანა რობი უილიამსი, მაგრამ ერთი რამე მართლა არ უნდა გაეკეთებინა. ჩემს გვერდით ქართველი ვაჟკაცები იყვნენ და ტრაკი რო დაგვანახა, მაგრად გამიტყდა. არ იყო კაი საქციელი და მოსაფერებელი საქციელი მართლა არ იყო. მე ვარ საქართველოს ქართკახეთის ბოლო მეფის გიორგი მეთორმეტის შთამომავალი. გულთ გონთ ხართა? ვთქვათ, ამ ფაციფუცში გაიპარა შეცდომა. მე გახლავართ ერეკლე მეორე შთამომავალი. შენ მე ნუ მედრები, მე ნუ მედრები, მე სახალხო არტისტი ვარ, შენ არავინ არა ხარ. არავინ. ბრენდი ვარ, ბრენდი, შეიკრეთ! შეიკრეთ! მე გახლავართ დადიანების შთამომავალი. გახლავართ გურიელების შთამომავალი. ოფალა, ის არ გა, ომენესი გარეგა. კიდევ დაიწყეთ ხო დამპლური თამაშები? ქეთევან დედოფალი დიდმოწამე არის ჩემი დიდი ბებია. მაიმონე ვერეშვილი. ულტიმატუმები ჩემ. მაგა დედა შევეცი. ყველასას. გოგოსიან და ბიჭიანა. ვარ, რა თქმა უნდა, დავით აღმაშენებლის შთამომავალი მაგალითად, ასევე. 2012 წლამდე გეძინათ უკაცრავად? არა, ვტყნაურობდი. ერთხელ რაც მოხდა, მოხდა. ერთი ქალი იყო ძალიან კარგი, რომელსაც უნდოდა წვიმა. მე ქალბატონს 100 ლარიანი გავუწოდე იმისათვის, რომ მეყიდა რაღაცა, მან ჯიბიდან ამოიღო ბღუჯა. ბღუჯა ამოიღო ფულის ქალბატონოა და ბღუჯა და აი ეხლა სტანში მაჟრიალებს. ჰამზაიდთა შთამომავალიც ვარ. პირდაპირ მახმადის ალიდთა შთამომავალიც ვარ. ომეიადთა და აბასიდთა სხვადასხვა ხაზებით.